Sinoptikosebi 17 იანვრიდან ამინდის გაუარესებას ვარაუდობენ. Დღეს დახვალ საქართველოში უნალექო ამინდია მოსალოდნელი, თუმცა ღამის საათებში ყინვაა მოსალოდნელი. Ეს დახვალ საქართველოში უმეტესად უნალექო ამინდი იქნება. დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 7-12 გრადუსის ფარგლებშია ნავარაუდები. აღმოსავლეთ საქართველოს ბარში 1-6 გრადუსის ფარგლებში. თბილისში ჰაერი 6 გრადუსამდე გათბება. ღამის მინიმალური ტემპერატურა კვლავ დაბალი დარჩება 16 იანვრის ღამის საათებში. ყინვა არის მოსალოდნელი, როგორც აღმოსავლეთ საქართველოს მთიან და მაღალმთიან რაიონებში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოს ბარში და დასავლეთ საქართველოს დაბლობ რაიონებში ზოგ. 16 იანვარს ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა რამდენიმე გრადუსით მოიმატებს, თუმცა 17 იანვარს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან ყლაველოდები ცივიდან ოტიო ჰაერის მასების ახალი ნაკადის გავრცელებას, რაც გამოიწვევს დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ნალექს მთაში თოვლის სახით.